მოგესალმებით ეთერშია ყოველდღიური მედია რენტგენი, მე ლიზა გეგიჭკორი გახლავართ. დღევანდელი თემა უფრო ზოგადმხილებას გულისხმობს, ვიდრე რაიმე კონკრეტულს. Საკმაოდ დიდი ხანია ბელადი და მისი ბელადოფრენები არც ისე ინტენსიურად და მით უფრო ეფექტურად იბრძვიან სისხლის სამართლის დამნაშავეს ციხიდან გამოსახსნელად. წარმოიდგინეთ, მიშას გამოხსნის მიზნით ამ ნაპარტიებმა შიდა არჩევნებიც კი ჩანიშნეს. ბევრი იფიქრეს თუ ცოტა გადაწყვიტეს, რომ სააკაშვილის გამოხსნის ერთადერთი გასაღები აქვს ხაბე კბილებიანს. იახ, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, რუსული პარტიის წინააღმდეგ მთავარი დამარცხების გასაღები აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. ხოლო ნიკანორ ბნელია ტუსაღის გამოხსნაში არ მონაწილეობდა და დაიწუხს და ისაჯა. თაი არა ნაცმოძრმა არჩევნებმა გამოხდა ხანი და ჰოი საოცრებავ. ჰილა მედიდან მიშა ბედკრულის გათავისუფლების 1007 გზის ავტორმა ხაბე, სულ დაივიწყა ბელადიც და ყველა სხვაც. ორი პიჯაკი, ერთი წვეტასინები და კბილების საკმარისი აღმოჩნდა თავმჯდომარე ლეუანისთვის. კეთილი, ნუ მოდით უშუალოდ დღევანდელ თემაზე გადავალ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ტრაგიკომედიის გაშლაში საერთო დროც ამომეწურება. მოკლედ მიავიწყდათ რა პაიკ ნაცმოძელებს მიშამ აფრინა მტრედი ვივამედიდან. პარტია არის მისი შექმნილი. ეხა როგორ შეიძლება მას არ აინტერესებდეს ის რა ხდება პარტიაში და რამდენად ძლიერი არის და რამდენად და საერთოდ პარტიის გარეშეც აი რამდენჯერ ხო სულ მაგას ერთიანობა გაერთიანება სულ ეს ქვესფინს ხო მისგან ესე იგი მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა პირველ რიგში რომ მისი პარტია არ დაქუცმასდეს აი ეს ნაწილებად არ დაიშალოს ეს მისთვის მნიშვნელოვანია იმ ხალხის გასაგონად, ვისაც ჩემთვის სიტყვა თავისუფლება არ ემეტება და მხოლოდ ადეკვატური მკურნალობით იფარგლება. მეგობრებო, მე აქ სამკურნალოდ არ ჩამოვსულ ვარ, თავი გავწირე ქვეყნის გადასარჩენად. თქვენც ხომ კარგად იცით, რომ სრულიად ყალბიბრალდებებით ვარ გასამართლებული. ახლა ნახეთ რა ხდება. ჩამოსვლის დღიდან მოყოლებული მიშა გაიწახოთა. მე ქართულ პოლიტიკაში მოსვლას კატეგორიულად არ ვაპირებო. აი მოდით გავიხსენოთ. მიხელ სააკაშვილმა დაადასტურა, რომ მას ქართული პოლიტიკა აღარ აინტერესებს. ის თავს ასე ვთქვათ, ამ მოცემულობით რა ზრეს ხდება ქართულ პოლიტიკაში, ვერ ხედავს და ქართული პოლიტიკა მას არ აინტერესებს. ახლა გამოდგა და გიულითი შეუთვალა თანაპარტიელებს, მეო აქ სამკურნალოდ არ ჩამოვსულ ვარ. ახლა ხაბი კი არა, მეც დავიბენი. ეგ როგორ გამოდის? ხო? ხანდახან თიცი რა არისო თქვენ გინდათ რომ იქიდანაც იმას ვიქნათ და მე თქვენ იმას აქიდანაც თქვენ კითხოს აქიდანაც იმაშობთ არც იქნენ მიიღონ არც ახანა გავჩერდი საიძებდი რა ვიციო ხო ერთ სიტყვით რომ ვთქვათ ამჯერად ლიზა იასკოს მიშა ფიასკო თავისუფალ ვარნაშია და თავად ირევა საკუთარ აბურდულ მინდაში ის ღა დაგვრჩენია ყავა მოვადუღოთ და ყავის გულზე ვიმკითხავთ რისთვის ჩამოვიდა სააკა საქართველოში ისე კი ღლიცინის გარეშე თუ ვიტყვით. ფაქტია, სააკაშვილი საქართველოში ვითარების ასარევად და რევოლუციის მოსაწყობად დააბრუნეს. თუმცა ვერ გათვალეს, რომ დღეს არც 2003 წელია, არც ამომრჩეველია ამჩატებული და ზოგადად ვერ გათვალეს ის, რომ მათმა მატარებელმა დიდი ხანია ჩაიარა. დღევანდელი მედია რენტგენი ამით დასრულებულია. ერთმანეთს შევხვდებით ორ შაბათს ტრადიციულად 17 საათზე, რაღაც კონდა პოზიტივის ეთერში. მე კი ჩემს ხრივ მშვიდობიან, ბედნიერ და უფეიქო უქმებს გისურვებთ.